Pozireba banakis fotoalbumistvis. Ai ese kargia? Kargat gamoviqurebi? Au ho! Hei, gogoebo, modit ra kafeteriashi tsavidet. Ganagrde pozirebashi ak, sasatsilot gamoiqurebodi. Ის გაწითლდა. Რა საყვარელია? Შენ მოსწონხარ? Რა სისულელია? უკვე საჭირო იყო დალაგება. სახალისა იყო. შეხედეთ, როგორც ჩანს, ვიღაცამ ბევრი ციგნი გადაყარა. შენც იმას ფიქრობ, რასაც მე. მე ავოკადოს ტოსტი უნდა შევუკეთო. შეხედეთ, აქ ვართ გოგოებო, მოდით. მო, რა რეულობა? Netav es vise kutnoda. Mets ma intereseps. Netav romel tsals aris es suratebi gadagebuli? Martsmeloba shekhedet. Es vin aris? Chota moqenili chans. Da es chatsmeloba saerto darugteba. Erti tsutit? Au! Es mis kolektia. Es mis kolektis foto albomia. Aba manakhe? Ar mjera. Daujerebelia. Simartlea. Ah, ichi ratom maxsenebda es poza vigatsas. Კარგი დეიზი, ყველას არ შეუძლია შენსავით კარგად პოზირება და კარგად ჩაცმა. ო, ახლა ხან შესანიშნავი იდეა მომევიდა. რა მოხდება თუ ჩვენს გავაკეთებთ ბანაკის ფოტოალბომს? ჰო, იახ, შესანიშნავი იდეა. გარდა ამისა, ნარვის აქვს კამერა. დარწმუნებული ვარ, ბიჭები დაგვეხმარებიან. წავიდეთ. უცნაურია. ამას არავინ მოაწერა ხელი და მის კოლექტივს არ ჩანს ჯგუფურ სურათზე. საწყალი, როგორც ჩანს, მას მეგობრები არ ჰყავდა. ამიტომ რა ხდება აქ? Რა არის? ეს ნიფტები საიდან? დაშჭილები ხართ ყველა? საკლასო ოთახებში, თქვენს ოთახებში სწრაფად. ისევ ამას ვეღარ გავუძლებ. ეს რა არის? ფოტოალბომი? ნედა რა დუნდათ? ბიჭებმა სიამოვნებით გვეთხოვეს კამერა. ახლა ჩვენ უნდა მოემზადოთ და ვაუ, მე მიყვარს შენი სტილი. შემიძლია ვითხოვო რამე სურათისთვის? დარწმუნებული ვარ, ამაში იდეალურად გამოვიყურები. გვასწავლი პოზირებას, დეიზი. ხო, მე. და მე? რა თქმა უნდა, ყველაფერს მოვიტან ფოტოსესიაზე და გაჩვენოთ როგორი პოზიოროთ. ნახავთ სცენაზე. ჰეი, დეიზი, დიდი მადლობა დახმარებისთვის. რა პრობლემაა? ამისთვის არიან მეგობრები. გოგოებო, მინდა შემოგთავაზოთ ერთი იდეა. ეს ეხება ფოტოალბომს. რას ფიქრობთ თუ? ძალიან ნერვიულობ. როგორ შეგიძლია ასე მშვიდად იყო? მადლობა ღმერთს, დეიზი დაგვპირდა, რომ გვათხოვებს თავის აქსესუარებს და პოზირებას გვასწავლის. კატასტროფა! ვერცხლი სლოკის საშინელება. დამშვიდდი. ჩვენ ლამაზად გამოვიყურებით. მოდი. დიახ, დავწმუნდები, რომ ლამაზად გამოიყურებით. მეიდი, დეიზი, ფოკუსირდი. ეს შენი მომენტია. სანამ დავიწყებთ, მინდა გკითხოთ, რას ფიქრობთ, რისთვის ვაკეთებთ ფოტოალბომს? აქ ვარ. მართლა? ვაუ, ნამდვილი პროფესიონალია. დეიზი, აქსესუარები მოგვიტანე სურათებისთვის? რა თქმა უნდა, ყველაფერი ჩემოდანშია. მოიცა, ეს რა არის? არც ფიქრო რომ ამას გავიკეთებ. ზათხარც? პირველი ვინ არის? მე. მოდი დავიწყოთ. მე მოგცემთ რამდენიმე რჩევას, თუ როგორ უნდა იპოზიოროთ ნამდვილი ვარსკვლავივით. დიახ, რა თქმა უნდა. ამ პოზას ეწოდება მხრები წინ. ეს არის გამარჯვებულის პოზა. თეძოები უკან დახიეთ. ის საოცარია. ვერ წყვეთ სურათების გადაღებას. კარგი, ახლა შენი ჯერია. ელა, პირველი ხარ. რიმილი დამანახე, ელა. შენა შეგიძლია სულ ესა. ეს უკვე მეტიც მეტია. მაღლა აძიე ფეხი, მაღლა ზევით, ზევით. უფრო გვერდით. თავი დამანებე. ეს რა არის? მიდი, ლედი, ამას შეძლებ. დავიწყოთ. შემიძლია ვნახო ეს პოზა. ხელი წელზე მოიხვიე, ხედოები გარეთ. ვაუ, კამერა გაღმერთებს. გაჩერდი, აღარ მინდა გაგრძელება. თანაც მოგვატყუე, შენ გინდო და გამორჩეული ყოფილიყავი და იმიტომ მოგვიტანე ის უშნო რაღაცეები. კი, მაგრამ რას ამბობ? არც ერთი არ ჩამიდია ჩემოდანში. ოუ, რა თქმა უნდა, მოჩვენებამ ჩააგდო ისინი. სერიოზულად ვამბობ, გოგოებო. არ ვიცი რა მოხდა. არ მესმის.
ერთი წუთით ეს შადოუა. წავედით. შადოუ იყო. შადოუ, შენ შეცვალე ჩემი ჩემოდანი. დიახ, მე ვიყავი. ძალიან სახალისო იყო. სურათებში ნახავთ. ამის უფლებას არ მოგცემთ. შენ ვერ გაგვიფუჭე ფოტო ალბომს. ვერც ჩვენს მეგობრობას. მეგობრობის ძალით. ძალიან დამღალეთ. დეიზი, შენ შეეჭვი არ უნდა შეგპარვოდა. ბოდიში უნდა მოგიხადოთ. არაუშავს. ჩვენ best friend forever ვართ. და ამას ვერავინ შეცვლის. სხვათა შორის გოგოებო, იმის თქმა მინდოდა. გამარჯობა გოგოებო. არ მჯერა. ალბათ სურათები გაინტერესებთ, არა? აა, მე მონსტრს გავარ. მე რა უაშები მაქვს? ეს როგორ შეიძლება? დეიზი ცუდად გამოიყურება. შადოუს ბრალია ეს ყველაფერი. ნახვამ დის ფოტო ალბომო. ისევ ფიქრობ ძალიან მაგარია. მოდი შაკ, ისევ პოზიორე. ძალიან მაგარია. დეიზი საშინლად ხარ, მაინც მოაწერ ხელს. აბარა! ჩვენ გვაქვს საყვარელი სუვენირი მის კოლექტის წყალობით. ზუსტად ამაზე მინდოდა თქვენთან საუბარი. ჩვენს გვეხება? აა, იდეა მაქვს. ჩვენ შეგვიძლია მისის კოლექტის ფოტო ალბომზე მოვაწეროთ ხელი. ო, რა მაგარი იდეა! ლეიდი, საუკეთესო ხარ. სტელა, ბოდიში რის თქმას აპირებდი? არაფერი. წავიდეთ მის კოლექტთან. ხო, წავიდეთ. მის კოლექტ, თქვენთვის საჩუქარი გვაქვს. აი ჩვენი ფოტო ალბომი. ყველა მოვაწერეთ ხელი. ფოტო ალბომი? არ მინდა. ო, რა საყვარელია. სასაცილოდ გამოიყურებით. მოდი, ერთი საერთო სურათი გადავიღოთ მის კოლექტთან ერთად.